საქართველოს მოქალაქეები მოლდოვაში უვიზოდ გაემგზავრებიან. ქვეყნებს შორის უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება გაფორმდა. გადაწყვეტილება თბილისში მოლდოვის პრემიერ-მინისტრის ვიზიტის დროს მიიღეს. ვლადიმერ ფილატი ცოტა ხნის წინ ქართველ კოლეგას შეხვდა. პრემიერებმა გაფართოვების ეკონომიკური ზონა დაათვალიერეს და ორი ხელშეკრულება დადეს. მეორე ხელშეკრულებით მოლდოვისა და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროები მედიცინის სფეროში ითანამშრომლებენ. პრემიერთან ერთად თბილისში მოლდოვის მთავრობის წევრებიც იმყოფებიან, რომლებიც დღის განმავლობაში ქართველ კოლეგებს შეხვდებიან. Delegației ședis randomii ministri, mașori sares, transportul și infrastructura ministri, mi-am inagit că trom, ce mi s-a obrat, timp s-a trebuit să im reforme, de romul, s-a cartoloși, ce mi-am hoțelet, absolut tot cu la reforme, cu la mi-am martulebit, ce mi-am colegebit, da, interesant, dar ce mi-am cartulit, ima zerom, maxim au luat, goci da, udgebitrom, analogii reforme, bitavi, pentru că naș ce ataron. Ca vă țanit, m-am să hureba, RT, pangeris principit, rom, tu irti porne, vă dacă lovit, hutmet suci. De aceea este pacti, rom, dreptul pizzerii, arțbot, datul alirostoare, tu ești scolă pe rihte, baftomatură.